დროს ქალაქში იამკები გამოჩნდა. რა მოვლენა ეს? რასთან გვაქვს შეხება? ყველაფერ ამას ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყო. იამკების არსებობა დადებითად აისახა ბევრი ადამიანის ფინანსურ მდგომარეობაზე. ძალიან კმაყოფილი ვარ განაცვალე მე ამ იამკებით. რაც ეს იამკები გაჩნდა იმდენი მანქანა შემოდ ვეღარ აუდივარ გაკეთებას. აგერ რა მესამე პროფილაქტიკას რო უყურებ ჩემი აქ. მარტო მუშაობ და ხა ორი ხელოსანი დავიმატე კიდე. აი ეს მაგარი გოგო ჩავისვი რა. ხუთლარად გავიყვანე. 100 ლარის ამორტიზატორები და ბაგრიშკები გავაფუჭე ამ იამკებში. მაგრამ ღირდა რა. ამ იამკებში ისე უთამაშებდა მგერდი. აგარი იყო რა. ქალაქის გზა, გზა. გზა. ასეთი გზების არსებობისას რუსეთ საქართველოში შემოსასვლელად და დასაპყრობად ორჯერ მეტი დრო დასჭირდება ვიდრე კარგი გზების პირობებში. მთავრობა დაკვირდა რომ განავითარებდა სოფლის მეურნეობას. ასრულებს კიდე ზანაპირებს. აგერ ბატონო იამკაში ჩარგავ რასაც გინდა ხახვი, კარტოფილი, თხილი, ჩემო ბატონო, მოკლედ ჭკვიანი კაცი არ მოასწენს იამკას. იამკებზე ძალიან ხშირია ამორტიზატორების გაფუჭება. ამორტიზატორის გაფუჭება ნიშნავს რას? ეს ნიშნავს იმას, რომ ამორტიზატორის დამამზადებელი ქარხანა უშვებს უფრო მეტ ამორტიზატორს, ვიდრე მას აქამდე უშვებდა. აგრესების პირობებში. მიაქციეთ ყურადღება, რას ნიშნავს ეს? ერთი მხრივ ქარხანა, რომელიც უშვებს უფრო მეტ ამორტიზატორს, და ამას პრობლემები, ხოლო მეორე მხრივ ხოლო ეს ყურდღელი, თვითონ ყურდღელი ძალიან კარგი იქნება თუ მოვაშენებთ საქართველოსში, რადგან ჩვენს კლიმატში ეს ცხოველი ახერხებს განვითარებას. როგორ აფასებთ გზების დეპარტამენტის მუშაობას? დადებითად, რა თქმა უნდა, დადებითად. ესე იგი, რაც გზების დეპარტამენტმა ეს საზოგადოებრივი ტუალეტები გააკეთა გზებზე, მის მერე ამოვისმთ. რა საზოგადოებრივი ტუალეტი? ეს არის იამკა, ჩვეულებრივი იამკა. მოცა, მოცა რა. იამკაში არ შეიძლება? ადრე აქ თბილისის იამკა იყო, ახლა კი თბილისის ზღვა. ადრე აქ ასფალტი ეგო და მშიერი კაცი იდგა, ახლა იამკებია და მაცხარე კაცი დგას. რას ნიშნავს კარგი გზა? იქნება ეს მოქალაქეებისათვის დაგებული მახეა. კარგ გზებზე მანქანები სწრაფად დადიან და ბევრი ავარია ხდება. ცუდი გზა გაცილებით უსაფრთხოა. ზაუ! გზა! გზა! მარტო მუშობდა რა, იცი როდის იქნება მზად.